მიმდინარეობს აჭარაში ციტრუსის მოსავლის დაბინავება, ადგილზე გავეცადეთ პროცესს, მნიშვნელოვანი არის ის მხარდამჭერი პროგრამები, რომელსაც აჭარის მთავრობა ახორციელებს ერთობლივად, კოორდინირებულად, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფთ, რომ მოსავალი იყოს ღირსეულად დაბინავებული, სწორად დაბინავებული, გქონდეს შესაბამისი მხარდაჭერა ხელისუფლებისგან, მოგეხსენებათ, რომ 28,000 ტონაზე მეტი არის უკვე ექსპორტზე გასული და სხვადასხვა ბაზრებზე, რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი ხელს უწყობს იმას, რომ მოსავლის დაბინავება შეუფერხებლად ხორციელდებოდეს. ადგილზე მოვინახულეთ გადამამუშავებელი საწარმო, რომელიც ახლახანს გაიხსნა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთ საწარმოს ფუნქციონირება, რადგან ერთობლიობაში ეს ყველაფერი ქმნის ღირებულებათა ჯაჭვს, რომელიც მთლიანად გამართულ პროცესს ქმნის უკვე სოფლის მეურნეობის პროდუქციის როგორც წარმოების, ასევე გადამუშავების და მხოლოდ ასე არის შესაძლებელი, რომ ქვეყანაში დოვლათი შეიქმნას და შესაბამისად ისეთი პროდუქცია შეიქმნას, რომელსაც ღირებულება ექმნება. აჭარაში აქტიურად და შეუფერხებლად მიმდინარეობს ციტრუსის დაბინავება, როგორც ექსპორტის, ასევე არასტანდარტული მანდარინის გადამუშავების პროცესი. დღეს საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად მოვინახულეთ შესაბამისი საკონსერვო ქარხნები, როგორც მოგეხსენებათ, წელს დამატებითი ინვესტიციები გახორციელდა ამ საწარმოების გადაიარაღების კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში ციტრუსის დაბინავების პროცესი წარიმართოს შეუფერხებლად, ყველა ფერმერმა მიიღოს შესაბამისი გარანტირებული შემოსავლები ციტრუსის თველისგან. ჩვენი საწარმო აკეთებს როგორც ცოცხალი ხილის მიღებას და გადამუშავებას და ხარისხებას რეალიზაციას, ასევე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გახლავთ ხილის ციტრუსის კონცენტრატების დამზადება. ციტრუსის კონცენტრატებზე ძალიან მჭიდროდ მუშაობთ აჭარის მთავრობასთან ერთად, იმიტომ რომ ეს ნაწილობრივ ფინანსდება მთავრობის მიერ, გვაქვს ძალიან კარგი საქმიანი ურთიერთობა მათთან, ხდება 24 საათიანი მონიტორინგი ამ პროცესის. დაახლოებით 200 ტონამდე ვიღებთ, 150-200 ტონამდე ვიღებთ დღიურად მანდარინს, ვამუშავებთ, ისე რომ ჩვენი საწარმოს დამატებით და ამუშავებით აქ რეგიონსაც და მით უმეტეს ქობულეთს და აქ მცხოვრებ ფერმერებს ძალიან დაეთხოთ ჩვენი მოსვლა. დღეს მდგომარეობით გადამუშავებული გვაქვს დაახლოებით 2700 ტონა არასტანდარტული ნაყოფი. პროცესი მიმდინარეობს შეუფერხებლად. ფერმერი ღებულობს 40 თეთრს, სადაც 35 თეთრი გახლავთ სახელმწიფოს მიერ გაღებული სუბსიდია, ხოლო 5 თეთრი ჩვენი საწარმოს მიერ გადახდილი თანხა.